მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. კომპანიები Global TV Stereo და მეცხრე არხი ხელოვნურად შექმნილ ბარიერებზე საუბრობენ, როგორც ერთობლივ პრესკონფერენციაზე კომპანიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, ხელისუფლება ყველა საშუალებას მიმართავს იმისთვის, რომ მეცხრე არხის სიგნალი მოსახლეობისთვის ხელმიუწვდომელი გახდეს. კომპანია Global TV-ს ამერიკელმა პარტნიორმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ პირველივე პოლიტიკური განცხადების გაკეთების შემდეგ საკაბელო მაუწყებელთან ურთიერთობა 50-მა სახელმწიფო დაწესებულებამ გაწყვიტა. დაკარგა ათასობით აბონენტი, რითაც კომპანია გაკოტრების საფრთხის წინაშე დააყენა. Stereo-ს ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ მის კომპანია ეს პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც კონტრაქტის სიგნალის გავრცელებასთან დაკავშირებით მეცხრე არხთან გააფორმა. საქველმოქმედო ფონდმა ქართუმ ბიძინა ივანიშვილის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე საქართველოს კონტროლის პალატის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოთხოვნასთან დაკავშირებით, რომელიც 1 ნოემბრიდან 1 ივნისამდე ფინანსური ანგარიშგების წარმოდგენას ეხება, საპასუხო განმარტება გამოაქვეყნა. როგორც ქართულში განმარტავენ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ, ქართულს დამფუძნებლებს წარმოადგენენ სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფი და კანადის მოქალაქე გბეტო ტოსა აჰოგბინო ჟილბერი. აღნიშნული მონაცემების უტყუარობა შეგიძლიათ გადაამოწმოთ მეწარმეთა და არასამეწარმეო იურიდიული პირების რეესტრის მონაცემთა ბაზაში. გამომდინარე ზემოთქმულიდან თქვენს წერილში აღნიშნული ვარაუდი იმის თაობაზე, თითქოს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქართულ წარმოადგენს ფიზიკური პირის, ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ ორგანიზაციას არ შეესაბამება სიმართლის განმარტებულია ქართულს განცხადებაში. განცხადებაში აღნიშნულია, რომ 2012 წლის 14 თებერვლიდან საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართულს გამგეობის თავმჯდომარეს წარმოადგენს ნიკოლოზ ჩხეტიანი. რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილს, ქართულში ამბობენ, რომ პოლიტიკური პარტიის საინიციატივო ჯგუფის წევრის პრეზენტაციის დროს ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობაზე ის უკვე აღარ იმყოფებოდა. შესაბამისად, თქვენს წერილში გამოთქმული მეორე ვარაუდი იმის თაობაზე, თითქოს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართულს დირექტორს წარმოადგენს ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია, ასევე არ შეესაბამება სინამდვილეს. აღნიშნულია განცხადებაში. ხას უსვამთ, რა საქველმოქმედო ფონდ ქართულს მრავალწლიან რეპუტაციასა და საქმიანობის სრულ ტრანსპარენტობას გიგზავნით თქვენ მიერ მოთხოვნილი პერიოდის ამსახველ ფინანსურ ანგარიშს. პოლიტიკაში შემოსვლის შემდეგ ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილი ჯამში უკვე 150 მილიონ ლარზე მეტი დაჯარიმდა. მასთან დაკავშირებული კომპანიების ჯარიმები კი ისევე ათეულობით მილიონ ლარს შეადგენს. როგორც ადვოკატი შალვა თადუმაძე პრესაჯისთან საუბარში აცხადებს, დღეის მდგომარეობით პერსონალურად ბიძინა ივანიშვილი პირველ ჯერზე 2 მილიონ 726,000 ლარითაა დაჯარიმებული. დღეს კი მას 148 მილიონიანი ჯარიმა დაეკისრა. ადვოკატები აცხადებენ, რომ ივანიშვილი ფულის გადახდას არაპირებს და სასამართლოს გადაწყვეტილებას გაასაჩივრებენ. ივანიშვილისა და მასთან ასოცირებული კომპანიების დაჯარიმების სერია მიმდინარე წლის თებერვლიდან დაიწყო, როდესაც კონტროლის პალატამ ქართული ოცნება 1,300,000 ლარით ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელი ნუგზარ ხუციშვილი და ქართულ მშენებელი 200,000 ლარით დააჯარიმა. 12 მარტს ჯარიმა შეეხო ქართულ ბანკს, ის 822,040 ლარით დააჯარიმეს. სამი დღის შემდეგ ქართული ოცნებისთვის განხორციელებული უკანონო შემოწირულობის გამო 1,900,000 დააჯარიმდა ელიტა ბურჯი. 20 მაისს კონტროლის პალატამ უკანონო პოლიტიკური დაფინანსების ფაქტთან დაკავშირებით დააჯარიმა ივანიშვილი 2,725,970 ლარით გახარჯული თანხის 10-მაგი ოდენობით. კომპანიების მთლიანი ჯარიმების რაოდენობის შესახებ ინფორმაციას ბიძინა ივანიშვილის პრესსამსახურში არ ფლობენ, ზუსტი ციფრი არც ადვოკატებმა იციან. კონტროლის პალატა ნაციონალური მოძრაობის წევრს კანონის დარღვევაში ადანაშაულებს. საქმე ეხება აღდგომის დღესასწაულზე მოსახლეობისთვის თითო ცხვრისა და 20 ლიტრი ღვინის დარიგებას. ამის შესახებ მეცხრე არხი ჯერ კიდევ ერთი თვის წინ იყვებოდათ. კონტროლის პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა კახა ბარათაშვილმა ორგანული კანონით დადგენილი შეზღუდვების გვერდის ავლით პარტიის სასარგებლოდ 7,920 ლარის უკანონო შემოწირულობა განახორციელა. გავრცელებული ინფორმაციით, საჩუქრები მოსახლეობას არა საკრებულოს წევრმა, არამედ რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ კახა ბარათაშვილმა დაურიგა, რომელიც არის პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. პარლამენტში დღეს რიგგარეშე შეხვდომა იმართება. საგაზაფხულო სესია ივნისის მესამე პარასკევს უნდა დაიხუროს. შესაბამისად საკრებულო ორგანოს, საკანონმდებლო ორგანოს მთელი რიგი საკითხების საბოლოო დასამტკიცებლად ჯერ კიდევ 3-ჯერ მოუწევს შეხვდომის გამართვა. დღესვე პარლამენტში გამართება იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის შეხვდომა, სადაც დეპუტატები საკონსტიტუციო ცვლილებაზე იმსჯელებენ, რომლის მიხედვითაც ქალაქ ლაზიკას სტატუსი ორგანული კანონით უნდა განისაზღვროს. პარლამენტის რიგგარეშე შეხვდომას ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ესწრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, რა საკითხები განიხილეს დღეს კანონმდებლებმა? ნოდარ,
დიახალწუთებში საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობს საპარლამენტო სესია, სადაც ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა არის სწორედ ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი, რომელიც პროცედურის თანახმად ჯერ ორგანული კანონის მიხედვით უნდა განისაზღვროს და ხოლო შემდეგ უკვე დეპუტატები იმჯელებენ მის საკონსტიტუციო ცვლილებაზე, ანუ საკონსტიტუციო დონეზე განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებაზე. ამ კანონპროექტის და ცვლილების ინიციატორი არის მართველი გუნდი, როგორც ისინი აცხადებენ, განსაკუთრებული სტატუსი, რომელიც კონსტიტუციით იქნება გამყარებული ლაზიკასთვის აუცილებელია იმისთვის, რომ ქალაქს დაუწესდეს საგადასახადო შეღავათები და ამითი მოხდეს ინვესტორების რაც შეიძლება მოზიდვა, თუმცა დღეს მართველ გუნდში არ განმარტავთ ის, თუ რა შეჭირდება ხელისუფლებას ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსის, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო დონეზე მიღება, მაშინ როცა საგადასახადო შეღავათების დაწესება შესაძლებელია კანონითაც. ლაზიკა უნდა იყოს ძალიან მიმზიდველი ყველა ინვესტორისათვის, არამხოლოდ გეოგრაფიული თვალსაზრისით, არამედ იმ უპირატესობებით, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს საგადასახადო გარემოს, ბიზნეს გარემოს, კერძო ურთიერთობებთან დაკავშირებული ნორმების რეგულაციას და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს ის, რომ ეს უნდა იყოს ხელსაყრელი ადგილი ინვესტიციებისათვის. რა თქმა უნდა, ვეთანხმებით საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც ყოველად მიუღებლად მიაჩნია ახალი სპეციალური ეკონომიკური ზონის შექმნის საბაბით, რაღაც ქალაქის მშენებლობის საკონსტიტუციო ლებებში ასახვა, ვინაიდან თუკი მოცემული საკონსტიტუციო ცვლილებით განსაზღვრულია, რომ ორგანული კანონით უნდა განისაზღვროს სტატუსი ამ ქალაქისა, მაშინ წარმოდგენილი უნდა იყოს როგორც მინიმუმ ორგანული კანონის პროექტი. ბავშვი ჯერ არ დაბადებულა და აბრაამს არ ქმევენო. ასე არის ამ ლაზიკას საქმე. ჩვენ საერთოდ წინამდებები არასოდეს ყოფილვართ ქართული ქალაქების განვითარების, ქართული რეგიონების განვითარების, მაგრამ ჩვენ გვჭირდება დასაბუთებული გეგმა, მიზანი და ამოცანა. ჯერჯერობით ვერავინ აგვიხსნა გასაგებად და დამაჯერებლად, საიდან უნდა მოვიდეს ეს ფული და სად გვაქვს ზედმეტი, რომ ახლა ახალი ქალაქების მშენებლობას ვიწყებთ. დღესვე პარლამენტი განიხილავს კიდევ 60 საკითხს, მათ შორის ერთ-ერთი არის საგადასახადო კოდექსის ცვლილების შეტანა, რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული დაგროვებით სისტემას, რომლის თანახმადაც მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა საშემოსავლო გადასახადის 2% მისი სრულის მიხედვით განსაზღვროს, ანუ მიმართოს კონკრეტული ბიზნესი და ინვესტიციები და შემდეგ უკვე პროცენტის სახით მიიღოს ან მიმართოს დაზღვევაში. მადლობა ნოდარ. პარლამენტიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა საუბრობ და ახლა კი განვაგზავნოთ გამოშვებას. გიორგი ოქროპირიძის დედა სასჯელ აღსრულების და პრობაციის მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. ოქროპირიძე 2009 წელს ლევან თალაკვაძის მკვლელობისთვის გაასამართლეს. იგი აცხადებს, რომ მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა და სასწრაფოდ საავადმყოფოში გადაყვანა საჭიროებს. მას C ჰეპატიტის ქრონიკული მძიმე ფორმა აქვს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. პატიმარმა 8 ივნის შიმშილობა დაიწყო და ითხოვს უსამართლო პატიმრობიდან გათავისუფლებას. ცნობა შიმშილობის შესახებ საახალხო დამცველს გადაეგზავნა. გიორგი ოქროპირიძე საქართველოს წყალბურთელთა ნაკრების წევრი იყო და მისი დევნა 2009 წლის 25 იანვარს მომხდარი შემთხვევის გამო დაიწყო, როცა მან მოსამართლე ნინო ონიანის მანქანა გააკაცრა. 8 ივნის გიორგიმ დაიწყო მშრალი შიმშილობა, იმიტომ რომ მეექვსე საპრობილეში, მას შემდეგ რაც გიორგი აწამეს მე-18 დაწესებულებაში, გადაიყვანეს საპრობილეში, დაუმძიმდა ჯანმრთელობის მდგომარეობა. ვიტყო სასჯელ აღსრულებამ, საქართველოს პრეზიდენტმა, საქართველოს პროკურორმა, თავარმა პროკურორმა, თავარმა გენერალურმა ადეიშვილმა აიღონ პასუხისმგებლობა, რომ გიორგი ოქროპირიძის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, გადაიყვანო საერთო პროფილის ავადმყოფოში და უმკურნალო. ჩვენ კლავ უბრუნდებით მერიოჩი პრეს კონფერენციას. გლობალ ტივის კომპანიები, გლობალ ტივი, სტერეო და მეცხრე არხი ხელოვნურად შექმნილ ბარიერებზე საუბრობენ. როგორც ერთობლივ პრეს კონფერენციაზე კომპანიის წარმომადგენლება განაცხადეს, ხელისუფლება ყველა საშუალებას მიმართავს იმისთვის, რომ მეცხრე არხის სიგნალი მოსახლეობისთვის ხელმიუწვდომელი გახდეს. კომპანია გლობალ ტივის ამერიკელმა პარტნიორმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ პოლიტიკური განცხადების გაკეთების შემდეგ საკაბელო მაუწყებელთან ურთიერთობა 50-მა სახელმწიფო დაწესებულებამ გაწყვიტა. დაიკარგა ასობით აბონენტი, რაც კომპანიის გაკოტრების საფრთხის წინაშე აყენებს. სტერეოს ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ მის კომპანიას პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც კონტრაქტის სიგნალის გავრცელებასთან დაკავშირებით მეცხრე არხთან გააფორმა. პრობლემები დაიწყო მას შემდეგ, რაც გადაწყვიტა სტერეო პლუსმა ტექნიკური მომსახურების შესახებ მეცხრე არხთან გაეფორმებინა კონტრაქტი. ის უამრავი დამწვარი ტექნიკა, რომელიც ჩვენ საბაჟო ტერმინალში დაგუჭვეს, გაკეთებული იყო იმის ექსპერტიზა და რა ტექნიკის შეკეთებაც მოხერხდებოდა, შეკეთებული იყო. ამის შემდეგ კატასტროფული ტემპით დაიწყო სტერეო პლუსის და პირველი სტერეოს ბიზნესის ნგრევა.
აბსოლუტურად უკანონო და გაუგონარი მეთოდებით. გვაქვს თუ არა ჩვენ თუნდაც ერთი საქმე, თუნდაც ერთი შემთხვევა მოწყობილობების დაზიანების, როდესაც საგამოძიებო ორგანოებმა თავიანთი ეს როლი და დანიშნულება და მოვალეობა შეასრულეს. არა, არც ერთი ასეთი შემთხვევა ჩვენ არ აგვაქვს. შესაბამისად, ამ ქონების დაზიანების არც ერთ ფაქტზე საგამოძიებო მოქმედებები არ ჩატარებულა, გამოძიება არ დაწყებულა და სხვა კანონის მიერ და კანონის მიერ საგამოძიებო ორგანოებისთვის დაკისრებული მოვალეობები არ შესრულებულა. საქართველოს მოქალაქემ თურქეთის მოქალაქე დაჭრა შემთხვევა გამთენიისას ბათუმში შერატონის კაზინოში მოხდა. 45 წლის თურქი ეროვნების იაზიჯი ბურხანი კაზინოს დარბაზის მენეჯერად მუშაობდა, მას უცნობმა ორი ჭრილობა ბარძაყის მიდამოში მიაყენა. დაჭრის ოპერაცია ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაუკეთდა, მისი მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. მიმდინარეობს გამოძიება. გავიგონა ყვირილი ხანი, მაგრამ ყვირო და იმღავლა იმან დაჭრილი. ის გარბოდა, სკელი კაცი იყო. ამიგიდან არ ვიცი და იჭირეს არ დაჭრილი არ მინახე. ჭრილობები ქონდა ორი ბარძაყის ორივე წინაზე დაპირზე შარისამეთში, ანი და კანქვეშა ცხოვრობენ სოილზაც ნაწილობრივ კუნთების დაზიანებით. მოხდა მისი პირველადი ქირურგიული დამუშავება, აღდგენილია კუნთების ერთიანობა კანის და კანქვეშა ცხოვრობების და ამჟამად დამაკმაყოფილებელია მისი მდგომარეობა. გრიგოლეთის სანაპიროს 2 კილომეტრიანი ზოლი ზღვამდაფარა. წყალი შევიდა სასტუმროების ეზოში, პლაჟის გარეშე დარჩა რამდენიმე საოჯახო ტიპის სასტუმრო და რესტორანი. განადგურდა ხეები, რომელიც პლაჟთან ახლოს იყო. ადგილობრივები დახმარებას ხელისუფლებისგან ითხოვენ. მოსახლეობის ინფორმაციით, ბოლო რამდენიმე წელია სანაპიროს ზოლი იკლებს. ბოლო წლის განმავლობაში გრიგოლეთის სანაპიროს 25-30 მეტრი ზღვით არის დაფარული. ადგილობრივები საჯაროდ საუბარს ერიდებიან, პირად საუბარში კი პლაჟის გარეშე დარჩენას ანაკლიაში მშენებლობასა და კაშხლების მშენებლობას უკავშირებენ. ყოველ წელიწად მაინც პლიაჟი მიაქვს ზღვას, იმიტომ რომ თუ გამაგრება არ გაკეთდა, ამეტი სხვა არაფერი არ ეშველება. ბახმაროში ტურისტული სეზონის დაწყებამდე ერთი თვით ადრე პრეზიდენტის დაპირების მიუხედავად სარეაბილიტაციო სამუშაოები არ დაწყებულა. კურორტზე ამჟამად მხოლოდ მწყემსები და დაცვის თანამშრომლები იმყოფებიან. ბახმაროში ასევე არ არის დაწყებული სასტუმროების და კოტეჯების მშენებლობა. ადგილობრივ თვითმმართველობაში პრეზიდენტის პროექტის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში კი აღნიშნული შესახებ კომენტარს არ აკეთებენ. აქ რომ ვიცხამ თქვას, რომ შენობა კეთდება, ხიდი კეთდება, ანგზა კეთდება, ჯერჯერობით არაფერი არ ყოფილა. ჩემსი კიტახლა შენებლობა რომ დაიწყობა, ახლა ხომ ნახედავდი ან ტრაქტორ ან ამეს, არ ყოფილა. ჯერჯერობით არაფერი არ. სეზონი კურორტ ბახმაროში 1 აგვისტოდან დაიწყება, ყოველდღე თამსულებს. ხელოვნურ ჩასახვებზე შესაძლოა აკრძალვები დაწესდეს. შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში უკვე შეტანილია. ცვლილებების ინიციატორი ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე განმარტავს, რომ აიგზალება ხელოვნური ჩასახვის ტექნოლოგიების გამოყენება მომავალი ბავშვებისთვის განსაკუთრებული ფიზიკური ან ფსიქიკური მახასიათებლის ჩამოყალიბების მიზნით, ასევე მხოლოდ სამედიცინო ბიოლოგიური კვლევის მიზნით. აკრძალვა გავრცელდება იმ შემთხვევებზე, თუ ემბრიონი სხვა ემბრიონიდან ან ნაყოფიდან აღებული უჯრედისგან ან უჯრედის ნაწილისგან იქმნება. კანონპროექტი თვე აკრძალული იქნება ხელოვნური ჩასახვის ტექნოლოგიის გამოყენება მომავალი ბავშვის გაშვილების მიზნითაც. აღნიშნა, რომ საკანონმდებლო რეგულაციის თვალსაზრისით სფერო პრაქტიკულად მიტოვებულია, განუმიჯნავია ფუნქციები, უფლებები და მოვალეობები იმ აპირთაწრისა, რომელიც მონაწილეობას ღებულობს ამ პროცესში. ეს არის როგორც მშობლები, ასევე დონორები, ასევე საექიმო პერსონალი, ასევე სხვადასხვა ადმინისტრაციული ორგანები. უბრალოდ კანონპროექტების აზრიანობა დავაგდეს ამ სფეროში, ეს ურთიერთობა. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ორი მხრივის როლა გრძელდება. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ფრონტის ხაზზე ყველა მიმართულებით ირღვევა. აზერბაიჯანულ არმიას დაჭრილები და დაღუპულები არ ყავს, სომხური მხარე კი უკვე მშვიდობიან მოსახლეობის დაღუპვის შესახებ იუწყება. სომხეთის სამხედრო პროკურორი გევორგ კოსტანიანი არ გამორიცხავს აზერბაიჯანული მხარის დივერსიების გამო, რომელსაც სომხურ არმიაში მსხვერპლი მოხვა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართოს. აზერბაიჯანის სომხეთის საზღვარზე ორი მხრივის როლა რამდენიმე დღეა განახლდა. გასულ კვირას შეტაკებას 5 აზერბაიჯანელი და 3 სომეხი ჯარისკაცი ემსხვერპლა.
Днепропетровскში ტრავმა იაფეთქდა, დაშავებულია 9 ადამიანი, აფეთქებამ ქალაქში პანიკა გამოიწვია. აპრილში დნეპროპეტროვსკში ტერაქტების სერია მოხდა, თუმცა დღევანდელ შემთხვევას სამართალდამცველები ტერაქტს არ უკავშირებენ. აფეთქების სხვა ქალაქის ცენტრში ნომერ პირველი ტრავმაის გადაადგილების დროს გაისმა. ინციდენტის შედეგად 9 ადამიანმა სხვადასხვა სახის დამწვრობა მიიღო. აფეთქებამ მგზავრები ცავსე ტრავმაში პანიკა გამოიწვია. Потом обернулась и აფეთქების ხმა გავიგონე, რომ მოვტრიალდი ცეცხლის ალი მაღლა იყო ასული და მთელ ტრავმაის მოედო. ხალხი თავის დაღწევას ცდილობდა, პანიკაში ჩავარდი და გავიქეც. Я запаниковала и выбегала. ერთი თვის წინ დნეპროპეტროვსკში 6 ძლიერი აფეთქება მოხდა. ბომბები ტრამვაის გაჩერებასა და რკინიგზის სადგურზე აფეთქდა. დღეს მოხდა ინციდენტი სამართალდამცველები დენთის გაუფრთხილებელი მოხმარებით ხსნიან და ტერაქტს გამორიცხავენ. თუმცა მომხდარ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Житель соседней области. Мезобели რეგიონიდან დნეპროპეტროვსკში მოქალაქე ჩამოვიდა. მონადირის მაღაზიაში დენთი და ვაზნები შეიძინა. ნაყიდი ნივთები ტრამვაიში აიტანა, სადაც ძალიან ცხელოდა და თვითაალება მოხდა. მონადირემ პირველი ხარისხის დამწრობა მიიღო. აფეთქება უკრაინაში ევროპის ჩემპიონატის დროს მოხდა, თუმცა დნეპროპეტროვსკის საფეხბურთო მუნდიალს არ მასპინძლობს. უკრაინაში მილიონამდე ფეხბურთის გულშემატკივარია ჩასული. კიევის სტადიონთან უკრაინა-შვედეთის თამაშის დაწყებამდე იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. ექსპრემიერის მომხრეები ქვეყანაში პოლიტპატიმრების პრობლემების მიმართ საერთაშორისო მედიის ყურადღების მიპყრობას ცდილობდნენ. სამართალდამცველებმა ალყაში მოაქციეს აქტივისტები, რომლებიც ტიმოშენკოს სურათებით ხელში სტადიონთან შეიკრიბნენ. აქციას ფეხბურთის მატჩისთვის ხელი არ შეუშლია. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი რუსეთში განვითარებულ ბოლოდროინდელ მოვლენებს ეხმაურება. ვაშინგტონი რუსეთში 12 ივნის დაგეგმილ დემონსტრაციამდე ერთი დღით ადრე ოპოზიციის აშკარად დევნის გამო შეშფოთებულია. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის ვიქტორია ნულანდის განცხადებაში აღნიშნულია ოპოზიციის ლიდერების ბინების ჩხრეკა 6 მაისის მოსკოვის დემონსტრაციის გამო დაპატიმრებები და მიტინგზე სამართალდარღვევების ახალი კანონი. International coalition. The United States joins 12 ივნისის დემონსტრაციის ორგანიზატორების დაკითხვაზე დაბარება აქციის დაწყებამდე 1 საათით ადრე აშკარად მიზნად ისახავს დემონსტრაციის მსვლელობისას მათი ქუჩებიდან ჩამოშორებას. ხელისუფლების ბოლოდროინდელი მოქმედებები სიტყვის თავისუფლებისა და შეკრების თავისუფლების შეზღუდვის მიზნით კანონის სუბიექტურად აღსრულების შესახებ სერიოზულ შეკითხვებს წარმოშობს. ამ წუთებში მოსკოვში ოპოზიციის მიერ ორგანიზებული მილიონიანი მარში იწყება. აქციაზე მისვლას 50,000-მდე ადამიანი აპირებს. ორგანიზატორები დემონსტრანტებს მოუწოდებენ პროვოკაციებს არ წამოეგონ. პარალელურად ალექსეი ნავალნი, ილია იაშინი, სერგეი უდალცოვი და ქსენია სობჩაკი საგამოძიებო კომიტეტში დაკითხვაზე იმყოფებიან. დღევანდელ აქციას გუშინ ოპოზიციის ლიდერების ბინებში ჩხრეკის ოპერაცია უწყობდა. ალექსეი ნავალნის ბინაში ჩხრეკა 13 საათს გრძელდებოდა. ცნობილმა ოპოზიციონერმა ბლოგერმა სამართალდამცველების მოქმედებას უკანონობა და აბსურდი უწოდა. ის ბინიდან დოკუმენტები, კომპიუტერები და პირადი ნივთები წაიღეს. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დროებით.